ვერ დავეწიეთ გაზრდილ ფასებს საქართველოს მოქალაქეები და ამის წინააღმდეგ რამდენი წელია ვიბრძვი. მთავარი შემადგენელი გაზრდილ ფასებში არის გაქცეული კომუნალური გადასახადები, რომელსაც ვერ ეწევით თქვენ საქართველოს მოქალაქეები. აი ახლა მორიგჯერ გამოაცხადა ამ ორგანომ, ენერგეტიკის მარეგულირებელმა, რომ შეიძლება აიწიოს ელექტროენერგიის ტარიფები. 12 საათზე არის მარეგულირებელი კომისიის სხდომა. მე ვიქნები აქ, მოგმართავთ ყველა, ვისაც გაინტერესებთ, რის ხარჯზე, რატომ გვეზდება ყოველ წელს ჩვენ გადასახადები და არ ეზდებათ გადასახადები იმათ, ვინც წურავს ჩვენ ენერგეტიკას ბიტკოინებისთვის. მობრძანდით 12 საათზე, აქ მოვიდეთ მიცკევიჩზე და ერთად აკადემიურად დავუსვათ ამ ხალხს კითხვები, რომელიც მორიგჯერ გაგიზდით ფასებს. რა, კობახიძემ ეს არ იცის? მისი ნიარგის სწრემლების ამ თემაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვჯერა.